დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ბათუმში მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას ეკლესიის მშენებლობის აკრძალვაში ადანაშაულებს. საუბარია ბესიკის ქუჩაზე არსებულ ტერიტორიაზე, სადაც ადგილობრივებმა ეკლესიის საძირკვლის მომზადება ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ დაიწყეს. მოსახლეობა განმარტავს, რომ სიტყვიერი ნებართვა ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატისა და მერიის თანამშრომლებისგან მიიღეს. ამ სიტყვიერი შეთანხმების შემდეგ კი მრავალმა მიწა დაამუშავა, სამშენებლო მასალაკი საკუთარი სახსრებით იყიდა. ადგილობრივები ყვებიან, რომ დღეს მშენებლობას მხოლოდ იმ მოტივით უკრძალავენ, რომ ტერიტორია თურქმა ინვესტორმა შეიძინა. ამ ინფორმაციას ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარე კატეგორიულად უარყოფს. თუმცა იქვე გიორგი კირთაძე დასწენს, რომ ეპარქიასთან შეთანხმებით ბათუმის საკრებულომ ალტერნატიული ტერიტორია უკვე გადასცა აჭარის მთავრობას. ის კი თავის მხრივ მიწას ეკლესიას გამოუყოფს. სადგილი არის გაყიდული თურქ ბიზნესმენზე და მან უნდა ააგოს აქ კორპუსი. უფე დიმიტრიმა აკურთხა ეს ადგილი. მეუფე დიმიტრი აკურთხა ეს ადგილი და ამის შემდეგ мама დავითი აქ ატარებს ყოველ ხუთშაბათს წირვალ ოცვებს. აქ არ გადის არც ცენტრალური გზა, არც რაიმე მნიშვნელოვანი ობიექტისთვის ეს არ არის საჭირო. ირგვლივ არის მოსახლეობა, რომელსაც ჭირდება სალოცავი. დაიწყოთ დიმიტრი კარფელი აშენდება. უბრალოდ ის არის სარეკრეაციო ზოლი, ესე ვთქვათ, ძის გამყოფინაზე და მოხდება მისი გამწვანება. რაც შეიძლება რატო შევთავაზეთ სხვა ადგილი, იმიტომ რომ შეიძლება რომ ბევრი უფრო უკეთესი ადგილი შევთავაზება შეიძლება და ეუბნაში ეკლესიის შეეუბნებისთვის. ეგ არ არის ახალი ამბავი, საკმაოდ დაიხნის იმ მოხდა შეთანხმება ეპარქიასთან.